როგორ ჩაერთო გათამაშებაში? მინიმუმ ათლარიანი შენაძენით ჩეკზე მიიღე QR კოდი. გაითვალისწინე, კოდი ვალიდურია 24 საათის განმავლობაში. ჩეკზე დატანილი QR კოდის დასკანერებით გადმოდიხარ საიტზე და გაივლი რეგისტრაციას. შეყვანილი ინფორმაცია უნდა ემთხვეოდეს პირადობის მონაცემებს. დადასტურე ინფორმაცია მობილურზე მოსული SMS კოდის საშუალებით. შეიყვანე პაროლი და დადასტურე განმეორებით. მონიშნე მოსანიშნიველები. დადასტურე რეგისტრაცია. გილოცა, შენ ჩაერთე გათამაშებაში. აირჩიე სამი სტადიონი და შენთვის სასურველი. გაითვალისწინე, ერთი ჩეკით მიღებულ მოთამაშეებს სხვა სტადიონზე ვერ გახსნა. დაარტყი ბურთს და გახსენი ფეხბურთელი. დააგროვე 11 განსხვავებული ფეხბურთელი. შეკარი შენი გუნდი. მოიგე და გამოგყვები. ნიგორა და ევროპაზე.